ამ სურათზე თუ იპოვი შესწომას, დაიჭირე ტელეფონი, დაიჭირე, გადმოგცემ აი ამ ულამაზეს შაპიტოს. მიდი, მე მჯერა რომ შენ იპოვე აქ შეცდომა. სხვა შორის მე ძალიან მარტივად იპოვე, ქრისტიმაც ახლა მანახა ეს სურათი. სად არის აბა ბიჭო შეცდომა? აი აქ რამე ვარაუდობ, აბა მანახე. რო წერტილი არის დიდი. არა, ეხა წერტილში არ იქნება შეცდომა, ესეთი მარტივი რაღაც არ არის. კომენტარებში მანამდე დაწერეთ, სად არის შეცდომა. დასკრინეთ სურათი, შემოხაზეთ და ჩააგდეთ კომენტარებში, რომ დავინახო, რომ მართლა იპოვეთ. კედეზე რო არის მანქანა. აბა მანახე. კედეზე რო არის აი აქ. არა, ეგ ნახატია, ეგ არ არის შეცდომა. ეგ არის ნახატი, ეგ არის დასაბნეულად გაკეთებული და არა შეცდომა. რას ფიქრობ, აბა კიდე რა შეიძლება აი იყოს? იქ რო არის წერტილი, აი იქ სუსუ. აბა სად? აი იქ. არა, წერტილებს ნუ ეძებ, ანუ წერტილებში არ არის შეცდომა, ეს არის ნახატი, შეიძლება სადმე წერტილი გაეპარათ, ამიტომ თქვა წერტილი არ იქნება შეცდომა. კაი, ბოლო 5 წამს მოგცემ ეხლა და კარგად დააკვირდი. 5, 4, 3, 2, აი იქ 1 რო და ნიშანია. იქ აბა. ნიშანი, აი აქ არის არა, ნიშანი. არა, ეგეც არ არის შეცდომა. თუმცა კაი დაკვირვებული ბიჭი ხარ. მოკლედ, შენ დრო ამოიწურა, შენ გადმოგეცმა ეს ულამაზესი შაპიტო, გახსენე და ვნახოთ შეგნით რა დევს. მანამდე კიდე დაწერეთ კომენტარებში სად არის შეცდომა. აი ო, ეს იცი რა არის? არ იცი? აი ესე თითზე უნდა დაიმაგრო და შეგეძლია ესროლო ვისაც გინდა. აა. ნუ ვისაც გინდა არა, რამეს ესროლი, მოდი ასე ვთქვა. ახლოდან კი ესეთი ლამაზი სათამაშოა.